ის პირველი ქართველი გოგონა იყო, რომელმაც სახალხო პოპულარობა საკმაოდ მარტივად, მკერდის გაშიშვლებით მოიპოვა. თუ მანამდე მოდის ბლოგერს მხოლოდ ვიწრო წრეში იცნობდნენ, პირდაპირ ეთერში მკერდის მოშიშვლების შემდეგ ყველა ალაპარაკა. საკმაოდ რთული ზაფხული გადავიტანენ, საზოგადოება საქმის გულშია. Რაც მოხდა, როგორც მოხდა, ცოტა მიჭირს ახლა ამ თემის გახსენება, არც მინდა, შეიძლება ასე ითქვას, თუმცა რაღაცნაირად დავძლიე, იყვნენ ადამიანები, რომლებიც გვერდში დამიდგნენ და ზოგადად ხდება ხოლმე ცხოვრებაში, მაგრამ ყოველთვის ცუც რაღაც კარგი ახალი მოყვება ხოლმე. არავის არ უსურვებ, რომ მსგავსი რამ მოხდეს, რომელიმე ადამიანის ცხოვრებაში გაიხსნეს მსგავს სკანდალში. ამ სკანდალმა რეალურად ბევრ რამეზე დამაფიქრა, ბევრ რაღაცები უფასეულობები, ღირებულებები, რაღაცები გადამაფასებინა და შეიძლება ითქვას კი არა და ეს ასეა, რომ დღეს უფრო გავძლიერი, ბევრად უფრო ძლიერი ვარ და ბევრად უფრო რაღაცებს კონტროლს უწევ, რასაც უბრალოდ მაშინ არ ვაქცევდი. სკანდალები მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. გამუდმებით ყურადღების ცენტრში ყოფნას მხოლოდ პოპულარობით ხსნის. არასდროს არ შემიქმნია ხელოვნურად სკანდალი. ჩემ დაუნებურად ვეხვევი ხოლმე სკანდალებში, როგორც ეს ამ ზაფხულს მოხდა მაგალითად. ჭორი, აგრესია, სკანდალი, ყოველთვის თანმდებია წარმატებული ადამიანების ცხოვრებაში. როდესაც უკვე შემდგარი ხარ, რაღაც წარმატების რაღაც ეტაპზე ხარ. წარმატებულ ადამიანთან არც ჭორია, არც სკანდალია, არც არაფერი. ასე რომ ძალიან მარტივად მე ვეგუები ამ ყველაფერს. თულად წარმოსადგენია კიდევ რა უნდა გაეკეთებინა ადამიანს სკანდალების მიზნით. მით უმეტეს ზაფხულში, როცა ყველა ისვენებდა. ერთ-ერთ სუპერმარკეტში მომხდარი ინციდენტის ვიდეომ ინტერნეტ სივრცე სრულად მოიცვა. ამის გამო სამსახურიც დაკარგა და ხალხში აგრესიაც გამოიწვია, მაგრამ თავს დამნაშავედ არ გრძნობს. მერტმა დამიპაროს, რომ ამ სკანდალში გამეხვიო და არავის არ უსურვებ, რომ ასეთ რაღაც საოცრებაში, თან ყველაზე ცუდი რაც იყო, რომ ეს სკანდალიც აღარ ერქვა ამ ყველაფერს. ადამიანები ტალახს გესვიან, რომლებმაც არიციან რეალურად რა მოხდა. ეს არის საერთოდ. საერთოდ სხვათაშორის ორ დღის განმავლობაში მე არანაირი კომენტარი არ გამიკეთებია, მოგეხსენებათ, მე ვიყავი იმ პერიოდში მედია ჰოლდინგს წარმოვადგენი და უბრალოდ იძულებული გავხდი ძალიან დიდი აგრესია რო წამოვიდა ხალხისთვის პასუხი გამეცან, თორე საერთოდ ფიქრობდი, რომ არც გავაკეთო ამაზე კომენტარი, იმიტომ რომ რეალურად მე ამ შემთხვევაში არ ვიყავი დამნაშავე. ერთ-ერთი რამაც მაიძულა კომენტარის გაკეთება, ეს იყო, რომ უბრალოდ ხალხს რაღაც დოზით სიმართლე უნდა გაეგოთ. სუპერმარკეტში მომხდარი ინციდენტის შემდეგ ბლოგერმა საეკლესიო სამოსი მოირგო და მონასტრის გზას დაადგა. სულიერი ცხოვრება სხვა არის, პროფესია სხვა არის. აი მას, როდესაც პროფესია ეკრანზე ყოფნა და ეს რაღაცა ერთმანეთში, როდესაც ხალხს ერევა, ცოტა გულდასაწყვეტიც არის და ცოტა რაღაც ვერ ხვდები რატო უნდა აურიო, რაღაც აი იყო ესეთი კომენტარები, რეპლიკებიც, რომ ეს ახალი ფოტოები რო განვათავსე სულ რამდენიმე დღის წინ მონაზვნებს ერთ-ერთი ძალიან ესეთი უხეში კომენტარი შემთხვევა, რომ აი მონაზვნებს დაეხსენი ხელიდან რას ქვია უბრალოდ ვერ ხვდები. საერთოდ ზოგადად ყველაზე დიდი ცოდვა არის ადამიანის განკითხვა და ადამიანები ვერ ხვდებიან, რომ აი როდესაც განიკითხავენ, მე ისინი თავის აგდებენ ცოდვაში, მე არა. არ შეიძლება დაუკავშირო, რომ მე მინდოდა და წავედი. ეს შესაძლოა უბრალოდ დამთხვევაც იყო. იმიტომ რომ ერთ-ერთი ძალიან მაგარი პერიოდი, მე არაერთ ინტერვიუში ვთქვი, რომ ძალიან მაგარი პერიოდი იყო ის 6 დღე ჩემი მონასტერში ყოფნა. საერთოდ სხვა ცხოვრება, საერთოდ სხვა სამყაროა და ძალიან საინტერესო, რომ სულიერათაც მაღლდები და ხედავ, რომ მე ამაზე პოსტიც გავაკეთე, რომ აქ არ არის სიყალბე მომენტი და აქ არის რეალური ადამიანური ურთიერთობები და მართლა მე მგონი იმედიც კი არ მქონდა, რომ ეგეთი რაღაც არსებობს ზოგადად დედამიწის უფზე და ამაში დავწმინდი, რომ მართლა არსებობს ურთიერთობები ყოველგვარი სიყალბის გარეშე. ეკლესიიდან დაბრუნებული ბლოგერი სიშიშვლეზე და სექსუალურ იმიჯზე უარის თქმას არც ამჯერად აპირებს და საზოგადოების გაოგნებას ჩვეული ფორმით აგრძელებს. ნელ-ნელა უბრუნდები ჩემს კარიერულ მოღვაწეობას, ასე ვთქვათ, პროფესიას, ჟურნალისტობას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირიქით ამ ამბებმა გამაძლიერა მე განსაკუთრებით დავაფასე სხვათა შორის ის კონკრეტული ადამიანები, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ჩემი რადიომსმენელები, რომლებიც რეალურად მწერდნენ სოციალურ ქსელში და სულ სხვანაირად დავინახე, აი, წარმოუდგენელია, რომ უცნობი ადამიანი, რო იყო პერიოდი, რო ეთერიდან ჩამხსნეს ასე შემდეგ, რო და მე ჩემი სიმართლე რო გაიგეს, რომ პირიქით გვერდში მიგებოდნენ, რომ აი დაბრუნდეს ეთერში და ასე შემდეგ და მადლობა მათ. ვცხოვრებ ჯანსაღი ცხოვრებით მაქსიმალურად. ვკითხულობ წიგნებს. რა თქმა უნდა და ნელ-ნელა უბრუნდები იმ გარემოს, ანუ ხელახლა განვიცადი ადაპტაცია, ერთ პერიოდი საერთოდ არ დავდივარ და ახლა ისევ დავდივარ ყველგან და ჩვეულებრივ საზოგადოებრივ ცხოვრებას დავუბრუნდი. როგორ ამაღლდა სულიერად მერსი სულხანიშვილი თავად განსაჯეთ.